გამარჯობა, ვიფრთხილებით მაყურებლებო და რაღაც მინდა გითხრათ ამ ვიდეოში. Ну, ჯერ გეტყვით რას გადავიღებ. Ამ ვიდეოში გადავიღებ თუ როგორ გავიგოთ Crash Royale-ში, რა ახალი ჩესტი მოდის, ანუ რა ახალი ჩესტი მოდის, ასე რომ ვთქვათ, Crash Royale-ში მოგების შემდეგ. Წავშალ ჯერ ეს აპლიკაცია. Ხო, წაიშალა, როგორც ჩანს. ბოდიშ გიხდით, რადგან მაშინ ის ვიდეოს როცა ვიღებდი, მეხუთე არნაზე გადასვლაზე, მაგრა დავიქაჩე, მაგარი ავიქაჩე, რომ დავწერე, იქ ანუ რაღაცამ გაჭე და მიგობრებოდა, ვეღარ იმას ქენი, ვეღარ გადაიღო, ასე რომ ვთქვათ, დუ რეკორდერმა, ანუ რითაც ვიღებ. Და ამიტომაც ამ ვიდეოში ბოდიშს მოგიხდით ამ რაღაცაზე. Ну, ისევ შევდივართ შრომში და როგორც გასწავლეთ, ისევ ჩავწერთ აქ. ნახეთ, მეგობრებო, ვაი. ისევ ჩავწერთ აქ. A P K P O R E. გადასვლას დავაწყებით. Ну, გადავალთ აი აქ აპეკებურე კომში შევალთ. Ну, ეს კიდე არის ახა. როგორც ჩანს აქ შევედით და აქ ჩავწერთ. აი აგერ, აქ. S T A T S R O I A L E. Ну, луам лупас დავწებით ისევ და შევალთ აი აქ პირველი ვეში. Download app-ს დავწებით. დიახ, მეგობრებო. OX კაჩაც დავწებით, მეგობრებო და ну, მეტი აქ აღარაფერს აღარ უნდა გავაკეთოთ. დაველოდებით, ანუ აქ სანამ ეს დაინსტალირდება, მეგობრებო. Ну, როგორც შანს დაინსტალირდა და გავხსნათ ეს ფაილი, ატკრით დავაწყოთ, დაყენებას დავაწყოთ, ესე იგი და გასწავლით ახლავე. როგორ დავდოთ player tag-იც. Ну, ახავე გასწავლით ყველაფერს. გახსნას დავაწყობთ, მეგობრებო და აქ უნდა დავდოთ ახლა player tag-ი მეყურეთ. აქ როცა შევარდ Stats Royale-ში, next დავაწყებით და ну, მე ესე იგი გონი დაკოპირებული მაქვს, აი, ბუდიშით მეგობრებს ხოლმე შევდი. ესე იგი, აქ უნდა დაწეროთ თქვენი player-ის tag-ი. Player-ის tag-ი რა არის, ახავე გაჩვენებთ. შევიდეთ Clash Royale-ში, ასე რომ ვთქვათ. ამ Clash Royale-ში შევიდეთ. და ну, квестებში მაგ ვაი. Да, ესე იგი, ახა აქ შევიდეთ აი ჩვენ აკაუნტში ლუკა 103. აი ეგ შევიდეთ და აი აქ 6 ლეველის ზემოთ წერია PPP 28PCPQ9. ახლა ის გადავიწეროთ. ვაი. დავწერთ აბა PPK. ვაი, მე რა მჭირს დღეს. დავწეროთ PO 8PC PQ9. იმედია სწორი იქნება, თორე ძალიან ისა ვარ. ლუკა 103. Ну, აქ ნახოთ რა არის შემდეგი ჩესტი. Ну, მოდი ნახოთ ბარი. შემდეგი არის ეს ჩესტი, 11 თამაშის მერე გვექნება Giant ჩესტი. ახა სილვა ჩესტი და ასე შემდეგ, მეგობრებო. აქ შეგვიძლია ნახოთ აი დექს დავაწყებით ზემოთ, ყველაზე პოპულარულ დექები, აი ოლს, მაგალითად, ჩელენჯი უბრალოდ არის, მაგარი ოლში რომელია მაგარი, ლედერში ან ჩოლებრივში რომელია მაგარი. და ასე შემდეგ. Ну, აქ ასევე ნახავთ ჩემ კარტებს, რა მაკლია რა, რა მაკ. აი ხ ნახავთ მაგალითად, აქ მეოთხე არის, ნახო? აქ ამოგვიგდეს მეოთხე არის ყველაზე მაგარ ჩესტებს აქ სუპერფაფულტი, ანუ აქ ამოგვიგდებს ყველაზე, ანუ დექით როგორ გავიმარჯოთ, აი ესენი არის ყველაზე კარგი გამარჯვებები დექებით. აი ესენი, მეგობრებო, მეოთხე არის. ახლა აქ შეგვიძლია Avenge Crowns, ანუ ბევრი რაღაცა რომ დავიპყროთ Crown-ი თიმები და ეს ნუ პოპულარული ჩოლებრივი. დიდ მადლობას გიხდით, რომ ვიდეოს უყურეთ. ნახვამდის, მე დაგემშვიდობებით. Ну, დაგემშვიდობებით, მარა ჯერ